ან ყველაზე ძალიან რა გამიხარდა ამ ავტომობილში, რომ კონკრეტულად ესეთი ფერის მანქანამ GT3-მა. GT3-მა ამ მანქანამ რა. ამ მანქანამ, ხო, დაამყარა ნიურბურგრინგზე რეკორდი, რომელმაც მანამ ისა 2017 წელს რეკორდი დაამყარა GT3 RS-მა. 2017 არა, მაგრამ 2011 წლის GT3 RS-ის ვიდეო ჩვენ არხზე დევს. ხო. და შეგიძლიათ ხო არა, რას ვიძახი, მერე მსოფლიო რეკორდი ხო სერიულ ავტომობილებში, სუპერკარებში დაამყარა GT3 RS-მა, ოღონდ RS-მა. RS-მა. ხო, 5 წუთსა და უფრო სწორად 6 წუთსა და რაღაც წამებში გაიარა. კი. ზუსტად ციფრი არ მახსოვს რა, მაგაზე დავწერთ ბოლო-ბოლო. თუ რამე. ხო. და ორი წლის მერე გამოიყვანეს GT3 ეს წითელი ფერის იყო ზუსტად. ხო, ზუსტად ესეთი იყო რა. და ერთი ხო, თან იმ მანქანას უკაცრავად, თან იმ მანქანას RS, ხო, მაგნიტოფონი მოხსნეს, კონდიციონერი მოხსნეს. ანუ ბუგატის თემა გააჩნდა. ხო, შეამსუბუქეს ავტომობილი მაქსიმალურად რა. და ამას და მაგითი დაამყარა რეკორდი და ამას ვაფშე არაფერი არ მოუხსნიათ, როგორც ქარხნული, ეგეთი გაიყვანეს. ეგეთი გაიყვანეს იმაზე ნიურბურგრინგზე და ერთი წამით მოუგო. ხო. იმ GT3 ეხლა ნახე.